ლოკაციას რაც ეხება, ჩვენ დაუბრუნდით ჩვენ ლოკაციას, ეს გახლავთ ბათუმის ცენტრალური კორტების ტერიტორია, თავარ ბულვარზე. ალბათ ახსოვთ მუსიკის მაყურებლებს, მსმენელებს, რომ შარშან შევცვალეთ ლოკაცია, ვინაიდან საინტერესო დარბაზი დაიდგა ასევე ზღვის მახლობლად. და ვიფიქრეთ, რომ რაღაც ამინდის მიუხედავად იქ ძალიან კარგი იქნებოდა, მართლაც კარგად ჩატარდა. მშვენივრად, მაგრამ ეს დარბაზი აღარ არსებობს დღეს. ანუ ეს იყო ექსპერიმენტული. ეს იყო ექსპერიმენტული, ერთჯერადი, ასე ვთქვათ, მაგრამ რახან დარბაზი არ არის, ისევ ჩოულ სივრცეს დაუბრუნდი და მინდა გითხრათ, რომ ძალიან გაუხარდა სულ ყველას, იმიტომ რომ ეს სივრცე რაღაც ასოცირდებოდა მაინც ფესტივალთან და მაინც რაღაც უფრო ახლოს იყო და მაინც ღია სივრცე ბევრად უხდება ამ პერიოდს, ფესტივალს, ბათუმს, აი მუსიკას, ასაც ვთავაზობთ ჩვენ ყოველთვის მენელს. და წელს უკვე აი მე-17-ეთ ჩატარდება ბლექსი ჯაზ ფესტივალი, სადაც ასევე გამორჩეული არტისტები იქნებიან წარმოდგენილი და ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე, რომ მრავალფეროვანი მუსიკა შევთავაზოთ ჩვენ მსმენელს და არა მარტო ქართულ მსმენელს, იქ უამრავი ჩამოსული მსმენელიც და მუსიკის მოყვარულიც გახლავთ. და რა თქმა უნდა, ჰედლაინერი ამ ფესტივალის გახლავთ Jackson 5-ი, ეს არის ყველაზე მუსიკალური ოჯახის ის წევრები, რომლებიც დღეს სახეზე ყავს და რომლებიც ასევე მოღვაწეობენ. ეს არის 50 წლის საიუბილეო ტური Jackson 5-ის, რა თქმა უნდა, მაიკლის გარეშე, იმიტომ რომ ყველა მისის მისი ისტორია, მაგრამ მისი ძმები წარმოადგენენ და იმღერებენ ყველა იმ უკვდავ ჰიტს, რომელიც კი შეუქმნია ამ ოჯახს, მათ შორის მაიკსაც. და აი ამ საათნახევრის, 2 საათის განმავლობაში ეს იქნება დაუვიწყარი საღამო და ძალიან მოხარულები ვართ, რომ აი ამ ტურის ფარგლებში ბლექსი ჯაზ ფესტივალი ერთ-ერთი ბათუმი კონკრეტულად ერთ-ერთი ქალაქია, სადაც ეს შოუ ჩატარდება. ასევე იქნება ფილიპ ლესიტერი, რომელიც გახსნის ფესტივალს 26 ივლისს, რომელიც გახლავთ 11 გრემის მფლობელი და ლეგენდარული პრინცის, აი ცნობილი ჯგუფის New Power Generation-ის ერთ-ერთი წევრი, რომელიც ძალიან აქტიურად მოღვაწეობს დღეს და ყველა დიდი ფესტივალის ასურველი სტუმარია. და მეორე დღეს 27 ივლისს ჯოჯო მაიერი, რომელსაც ასევე კარგად იცნობს ჩვენი მსმენელი და უკვე წლებია ძალიან დიდი მოთხოვნა არის საქართველოში, რომ იქნებ გაგვემეორებინა ჯოჯო მაიერის კონცერტი. მას ახალი პროგრამა აქვს და სწორედ აი ახალი პროგრამის ფარგლებში ესტუმრება ბათუმს თავისი ჯგუფი ნერვთან ერთად. არ შეიძლება არ ვისაუბროთ ფესტივალის მნიშვნელობაზე საქართველოსთვის და მათ შორის რასაკურველია აჭარის რეგიონის პოპულარიზაციის თვალსაზრისითაც. ამაზე ბევრჯერ გულაპარაკია, თუმცა ეს დატვირთვა აზრი ამ ფესტივალის და მიზანი ამ თვალსაზრისით არ იცვლება და კიდევ ერთხელ თუ გავამახვილებთ ამაზე ყურადღებას. დიახ, განსაკუთრებით ბლექსი ჯაზ ფესტივალი ბათუმი, ამ ფესტივალის შექმნის იდეაც ეს იყო, რომ რაღაცნაირად ტურისტული აკადემიისთვის შეგვეწყო ხელი და სეზონი გახსოვთ ალბათო, წლების წინ სეზონად ითვლებოდა მარტო რატომღაც აგვისტო და სწორედ მაშინ 2005 წელს ჯერ კიდე იდეა გაგვიჩნდა, რომ ჩამოგვეწია ფესტივალი დაგვეერსებინა და ივლისის თვეში გადმოგვეწია, რომ რაღაცნაირად ივლისიც გამხდარიყო მიმზიდველი სეზონი აჭარისთვის და მართლაც ესე მოხდა. თავიდან რა თქმა უნდა რთული იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა იყო განსაკუთრებით ლოჯისტიკური, ფრენების გახრით, ბრენდული სასტუმროების. დღესდღეობით უკვე ეს სიტუაცია იმდენად გამოსწორდა, რომ ამის პრობლემა აღარ არის და პირიქით ბათუმის ჯაზ ფესტივალზე დასწრება უნდა ნებისმიერ არტისტს, რომ გაიხსნება ხოლმე ჩვენი მეილი დილიდან, სულ ყველას უნდა ბლექსი ჯაზ ფესტივალზე მოხვედრა, იმიტომ რომ ძალიან პოპულარული გახდა და რა თქმა უნდა, ამ ფესტივალების ნუსხაში ერთ-ერთი განსაკუთრებული ადგილი უჭირავს და სწორედ ძალიან ბევრი, ძალიან დიდი ცნობილი ფესტივალი აი ამ პერიოდში ტარდება და ამიტომ ძალიან მოხერხებულია ხოლმე ჩვენთვისაც მანევრირება და ამ არტისტების მოწვევა საქართველოში, ვისაც ვიწვევთ ხოლმე. და რა თქმა უნდა, ტურისტული ხივაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფესტივალი. ეს არ არის მარტო როგორც მუსიკალური ივენთი, უკვე დიდი ხანია ამ ჩარჩოებს გაცდა. რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში ქვეყნის პრომოტირებას უწყობს ხელს და ეს მუსიკალური ინდუსტრია იმდენად ცნობილია და იმდენი მიმდევარი ყავთ, რა ამ არტისტებს მილიონობით ადამიანი, რომელიც ნახულობს რა ამ ინფორმაციას, სად დადის თავის საყვარელი არტისტი და პლუს ამას სწორედ აი ეს
მისი მიმდევრებიც მოყვებიან ხოლმე არტისტებს ხშირ შემთხვევაში ჩვენ ქვეყანაში. Да, плюс амас კიდევ შიდა ტურიზმი, შიდა ნაკადები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე და ეს ფესტივალი კონკრეტულად ბათუმი უკვე იქცა რაღაც უკვე ასეთ ხელშესახები მაგალითები და კვლევაც კი ქონდა ჩვენ 2015 წელს თუ რა სარგებლობა მოაქვს ამ ფესტივალს და მართლაც სერიოზული შედეგი მივიღე 14-ჯერ მეტი შემოსავალი მიიღო ადგილობრივმა ბიუჯეტმა ზუსტად იმ პერიოდში როცა ფესტივალი ტარდება და იმ პერიოდში სწორედ მუშაობს აბსოლუტურად ყველა რესტორანი, ყველა სასტუმრო ბოლომდე გავსებულია 100%-იანი შედეგით მიდის ხოლმე, ყველა კლუბი, ყველა კაფე, ტაქსები, ყველა ელოდება ამ ფესტივალს ხოლმე და ძალიან გვიხარია რომ სწორედ ესეთი სახელი და ესეთი მასშტაბის ფესტივალი ჩამოყალიბდა ბლექსი ჯაზ ფესტივალი. აი როგორი იყო თავიდან ჩანა ფიქრი, თქვენ როგორც აღნიშნეთ, ეს არ არის მხოლოდ მუსიკალური ღონისძიება, რა კომპონენტების ერთობლიობა აქცევს ამ ფესტივალს, ასე მიმზიდველს და ასე საყვარელს? არა მხოლოდ ქართველი, არამედ ჩამოსული მსმენელებისთვისაც, რომლებიც მოდიან მსოფლიოს არაერთი ქვეყნიდან, ხო? Ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მუსიკალური ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, იმიტომ რომ მუსიკალური ნაწილი არის მთავარი კომპონენტი. და რაც უფრო დიდი ვარსკვლავი ყავს შესაბამისად რა თქმა უნდა მოთხოვნა და დასწრებაც ბევრად უფრო მაღალია, ანუ იმის მიხედვით გეგმავთ როგორი ბიუჯეტიც გვაქვს ამ წელს და ვცდილობთ რომ ერთი ჰედლაინერი ესეთ ძალიან ცნობილი მაინც ესწრებოდეს ხოლმე ამ ფესტივალზე და ჯერჯერობით ამას ვახერხებთ გამოგდეს ერთი გამონაკლისის გარდა ერთი ერთი წელი იყო ესეთი როცა ჩავარდა ფესტივალი პანდემიის გამო და ამიტომ ამასე 2017-ით წესით მე-18-ე უნდა იყოს, ანუ ესეთი სიტუაცია იყო რომ ნამდვილად ვერ ჩავატარებდით იმ წელს და ასე რომ გავგივუქთა. ეხა ყველაფერი ჩვეულ რიტში შევიდა და რაც თავარია თვითონ არტისტების მხრიდან არის ძალიან დიდი მოთხოვნა რომ ფლექსი ჯაზ ფესტივალს დაესწრონ ხოლმე და ჩამოვიდნენ საქართველოში. აქედან უკმაყოფილო არტისტი რა თქმა უნდა არ გადის ხოლმე და ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო კომუნიკაცია აქვთ და ეს რეკლამა ყველაზე მაგრად მუშაობს ხოლმე, იმიტომ რომ ერთმანეთს უზიარებენ აზრებს და ესეთი შემთხვევაც კი ყოფილა, როცა ერთ-ერთ არტისტს აი ჩანაცვლების პრობლემა ჰქონდა 2016 წელს ისტანბულში მომხდარი გადატრიალების გამო, ვაგვერია მთელი ფესტივალი იყო საიუბილეო და ორკვირიანი და ძალიან ბევრი არტისტი ველოდებოდით და ფრენების გაუქმების გამო ძალიან თუ მდგომარეობაში აღმოჩნდით და აი სწორედ ეს პირადი კონტაქტები დაგვეხმარა ერთ-ერთ არტისტს, იმ არტისტმა რომელიც წინა წელს იყო ნამყოფი საქართველოში, ისეთი რეკომენდაცია გაუწია რომ იმან გადააფიქრებინა უარის თქმა და დათანხმდა რომ აი ორ დღეში ჩამოსულიყო საქართველოში და ეგეთი ამბები ხდება, რაც ძალიან გვახარებს ხო. რა თქმა უნდა, ამ მასშტაბის ფესტივალის ორგანიზება ბუნებრივია, წარმოგვიდგენია რომ იქნება დიჩრომასთან დაკავშირებული, მაგრამ რამდენი ხნით ადრე იწყება ეს ლოჯისტიკური სამუშაოები დაგეგმვა? დიდ პერიოდს მოიცავს. რა თქმა უნდა, უფრო მოხერხებულია წინა წლიდან ვიწყებთ ხოლმე დაუშვათ მომზადებას, ან როგორც კი ვამთავრებთ Jazz and Wine-ის ფესტივალს, რომელიც ოქტომბერში ტარდება ხოლმე ტრადიციულად, ავტომატურად შემდეგი კვირიდან ვიწყებთ ხოლმე უკვე ფიქს მომავალი წლის დაგეგმაზე, რიგითობა რო ხავიღოთ წელს ჩვენ დავამატეთ ზამთრის სეზონიც Winter Jazz-ის სახით და ასე რომ ეს რიგითობა რო დავიწყოთ, ეხა ესე ხო ზამთარი, გაზაფხული, ზაფხული შემოდგომა და ვიწყებთ უკვე მუშაობას აქტიურად რაღაც უკვე ოქტომბრის მეორე ნახევრიდან მომავალი წელს დაგეგმაზე ხოლმე.